Ես գասաջարով դա Մերավ Սեփաշուլիս ախալի կլիպի, ռոմլսաց կոմպոզիտոր Թամաս Ջորբինაძის սիմղերա դայդո սապուծլոտ։ Ամ կլիպիս սրուլի վերսիս չոյն է պիսուպլեվա, չոյն ծմովի պոյտը, սուլ ռամդենի մեծ ուչի շեմոգտավոզ մեմքույդրովիդան խելնացերի նոտեպիդան գացոցղլա։ Եսամնիս բաղիս պրեմիերը աստորետ եսամնիս խավիլոբաս դա ամտխույա, շեմոքմետը բիտմաչ գուպմա, ռոմլից էվրեպից ախլա լիզա Մոսիձեսխավս Սալմը բիտ նինոնիս է, միվե սալմը բիտ չույն սմաղ ուրեբելս, դկոն ախլա իսմեն համոնարից սիմղերի դան իասամնիս բաղի։ Ես արի սիմղերը ռոմելից թավիս շեմսրուլեբելս, ոտտեշույդիցլիս գանմալոբաշի էլո Սիմղերած ռոմլսած սկոլստույս սակվարելի գանում է որեբելի Մերավ Սեփաշուլի ասրուլեպս։ Չույն թաներթը տխեսարյան, թե ունա ջորբենած է Մերավ Սեփաշուլի ռոմլեպից ուպրոմ մեծ մոգույխոյբիան Սիմղերի շեսախ Ավուցիլեպլը թունդա դավիցխոտ ամ սիմղերիս ավտորի տխոմ, Թամաս Ջորբենած է, ոլաստույս սնոբիլի առայերթի հիտիս ավտորի, թումցա ես սիմղերա մե շես ավոլշից աղունիշներոմ ձալին դիդիխանի էլոդա թավիս շեմսրուլեպելս Ես մուսիկա գացոց խլդեպա, պրոյեկտիս պարգլեպշի ռոմլսացքույի խլնացերի նոտեպի, դա սա ինտերեսուա սանամ ուշուոլոտ ամա ախալ պրոյեկտձ է վիսաուբրեպտետ մոգուղէտ իստորի ամուսիկից ռոմանսի բալադա գաղակետա դա մոմաս մենինա։ Դա միտխրարով մեջ է ուտավազերով դա էրդի գոգոստույս մոմղերլիստույսրով իկնեմ բետքի մոմաս մենինով դա կարլիսխմա առավիթա շեմտխովաշիով, Դա մեր է մողուսմին է ուկո այմ չանացերս սաբետներոտ մի սիղթ մի տարիս ես սիմղերը արսեբոպս, իկաց մղերիս, իսեր ոգործ սայրթոտ թիտոն անմղերոտ անում է լիզմիտ մղերիս, ոգործ իմ դրոյին դելի Մերավ Սեփաշուլի մղերոտ Համդենած շեցլեպտի չէ գեսրուլ է պինատ ես սիմղերա իսե, ռոգործ տք են գինդոդած, դե դասախուլ միզանց համդենած ամարդլեպտի։ Ես էգի մոգես ալմետ պիրվել երկշի, այլաս ամ սիմղերը սրողուս մենդի, մի խավի գզաշի այսը,
იმ დენ ხანს იარა ეთქობა ჩემსკენ ასიხერა რომ მივხვდი რომ უნდა გამოსულიყო კარგი და ეგრევე უთხარი თეონას სხვათა შორის რომ კარგია მეთქი და ნუ ეგრევე დავინახე ისე როგორც არის და ალბათ მე დაიწყო უკვე ყველაზე საინტერესო პროცესი რასაც ქვია ეს სამუშაო პროცესი სანამ მიიღებდით იმ ვერსიას რომელსაც უკვე დღეს ნახავს მაყურებელი ხო საერთოდ ეგ პროცესი არის ყველაზე საინტერესო რა მე რომ მკითხო დარწმუნებული ვარ ნიკასთვისაც ასეა ეს არის მთავარი პროცესი გამოდის სიმღერა არ გამოდის კარგია ეს მაგას მაყურებელი შეაფასებს მაგრამ ყველაზე საინტერესო არის აი რომ პროცესი როდესაც აკეთებ რა ხატავ ხო ბევრი რამე ნახატი ყოფილა მხატვარს აუშლია რა საერთოდ არ მოწონებია მაგრამ ის არის მთელი ამბავია რა მომლით და როგორი იყო თქვენთვის ეს პერიოდი რამდენი ხანი მუშაობდით საინტერესოა დიდ რაც უფრო დიდ აწვალებ ძალიან მოკლე დროში და მე მახსოვს მე მომწერა რომ ამ მოусმინე და გამიცოცხა ბავშვობის ფერები აი ეს მოკლე მესიჯი მისგან მახსოვს და ნიკუშა მომწერა რომ ეს იქნება სიყვარული სიმფონია ორკესტრთან ერთად აი ეს ორი მესიჯი სინადადება დამამახსოვრდა ახლა ნიკუშასგან გავიგებთ როგორი იყო გაორკესტრება ამ ვერსიის ხო მოგესალმებით პირველ რიგში და მე მინდა პირველ რიგში მოხრათ ჩემ თეონას მადლობა იმიტომ რომ ეს იმდენად ძვირფასი არის მისთვის განსაკუთრებით იმიტომ რომ ოდესაც ოჯახის წევრზე არის საუბარი მის მამა რომელიც იყო გადასარევი კომპოზიტორი და რომელმაც დატოვა ეს მუსიკა და შეფიქრობ რომ ეს გააკეთო რაღაც ახლებურად ამ დროს არის ძალიან საპასუხისმგებლო ამავდროულად უნდა ამ საუკუნის ჟღერადობა ამ საუკუნის ფერები შემატო იმ ნამუშევარს და ეს არის ის სინთეზი მე რომელიც უკვე ნამუშევრის სახით გამოდის და ვინ თუ არა ბატონი მერაბი რომელიც არის ჩემთვის არამარტო ჩემთვის არამედ მთელი ჩვენი ქვეყნისთვის უბადლო უდიდესი მომღერალი რომელიც ყველა ფრაზას ისე ქარგავს და ისეთ სილამაზეს ქმნის ყოველი შესრულების დროს რომ ჩაწერის დროს ფიქრობდით რომ ნეტა რომელი ჯობი არ ექნება ეს ფრაზა არა მე იმ ჩანაწერიდან ეს ფრაზა უფრო მომწონს იმიტომ რომ ეს არის მარგალიტები რომელიც იქმნება ისე რომ ის არც ფიქრობს ამ ყველაფერზე პრემიერად ზუსტად გაზაფხულის იასამნის აფეთქებასთან ერთად დაგეგმეთ ჩავწერეთ თუ არა იასამნის ბაღი ქვია ამ ნაწარმოებს და ჩავწერეთ თუ არა იმ დღეს მეორე დილით უკვე ნახე რომ იასამნებია ცოტა ტახიკარდიას იწვევს ეს სიმღერა მაგრამ იასამნები ცოტა საინტერესო შემსრულებლისთვის თუ იწვევს ტახიკარდიას ეს სიმღერა სიმღერის დროს კი სიმღერის დროს ტახიკარდია საშინელი რომ გაზომოთ ის პულსი საშინელება ხდება მაგრამ ეხლა რა შეასახა ჩვენ ვეცადეთ არ ვიცი კიდე ვიზახი ახლა რა გამოვიდა მაყურებელი განსჯის ამას მაგრამ აი თუ მაყურებელსაც ტახიკარდია აი მარტო ეს იგი ნორმალურად არის ზოგადად ახლა ძალიან რთულია რაღაცაზე დიდი მოლოდინი ქონდეს ან ნაკლები ყოველ შემთხვევაში რა არის ისეთ ეს არის ერთ რამეს ვიტყვი რომ არის ნატურალური ის რაც ახლა ვისაუბრეთ ჩვენ ეს არის ნამდვილად წრფელად არ ვიტყუებით ესე გაკეთებული და მოლოდინი არ ვიცი რა, რა ვიცი. კაი იქნება დამიჯერეთ. რო სიმღერასთან ერთად მე კიდე აი როდესაც არტისტი არის მაღალი რანგის, ის ყოველთვის რაღაც სახეს ეძებს. და მე მგონია რომ ეს არის ცოტა განსხვავებული სახე და ძალიან საინტერესო სახე უკვე ერთად ხმა და პოზიცია ნამღერი აი სახესთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ერთად იყო დღეს თეონა ჯორბენაძე, მერაბ სეფაშვილი, ნიკა ნიკვაშვილი. მადლობას გიხდით თქვენ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. აუცილებლად სტუდიაში. დიახ. ის თქვენი ნინო არაზაშვილი სხვა შორის ჩვენი და თქვენი ნუაძე არაჩვეულებრივად მღერის და სულ ვეუნები რამდენი შეხვდები რატო აღარ მღერის ნამდვილად მე მქონდა პატივი დაგემშვიდობებით მე და როგორც ვიცი ჩვენი ეთერის საშუალებით ექნება დღეს მაყურებელს საშუალება რომ მოусმინოს ამ სიმღერას კი ილიზა ძალიან დიდი მადლობა რომ ჩაგვირთე ჩვენთვის ძალიან ძვირფასი ნიჭიერი ადამიანები ნამდვილად ახლა ჩვენ ვიწვევთ ტელეპირველის მაყურებელს ახალი კლიპის საჩვენებლად ეკრანებთან მერაბ სეფაშვილი თამაზ ჯორბენაძის სიმღერას იასამნის ბაღი შეასრულებს და ეს მუსიკალური ვიდეოს პრემიერა ტელეპირველზე სწორედ ახლა შეგვიძლია შემოგთავაზოთ.
გასამნის ბაღში სადღაც ცეცის ახლოს ძველი მოგონება სამის ბაღში მოგონება დადის ჩემი ძველი ფიქრი ჩემი ძველი დარდი დარდი უმისესო ფიქრი უსასრულო საგულეში ჩადე საგულეში გულ დარდი უმიზეზო ფიქრი უსასრულო საგულეში ჩადე საგულეში გულ Saguleshi chade Saguleshi kula Dardi umisezo Pikri usasru Saguleshi chade Saguleshi საოცარი შესრულება მოვისმინეთ ნამდვილად. მიხარია, რომ სწორედ ჩვენმა გადაცემამაც შეძლო და მოიპოვა ახალი კლიპის ჩვენების უფლება თქვენთვის. შეგახსენებთ, დღეს არის სწორედ ამ კლიპის საპრემიერო დღე. მე ვულოცავ მერაბ სეფაშვილს და პროექტის ავტორებს, პირველ რიგში კი კომპოზიტორის ქალიშვილს, თეონა ჯორბენაძეს, რომელმაც შეძლო და 27 წლის თავზე ხელნაწერი ნოტები გააცოცხლა მერაბ სეფაშვილისთვისაც.